სპეციალური სერვისები გადასულია მუშაობის საგანგებო რეჟიმზე, ამის შესახებ აი სპეციალური სერვისები საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი განმარტავს. გიორგი მჟავანაძის თქმით, მობილიზებულია ცოცხალი მუშახელი. მზადყოფნაშია რამდენიმე ერთეული სპეცტექნიკა. Მარაგშია ინერტული მასალა, ტექნიკური მარილი. Სპეციალურმა სამსახურმა დილიდანვე დაიწყო რელიეფურად რთული ადგილების გაწმენდა. Ჭარბი თოვლის გამო ქალაქში ერთი და იგივე ლოკაცია რამდენჯერმე გასუფთავდება. Სპეციალური სერვისები უკვე ჩაერთო საქმეში, გადავიდა მუშაობის საგანგებო რეჟიმზეც, გაიწმინდა დაიწყო სპეციალურმა ტექნიკამ დილის გამთენისას ისეთი ადგილების გაწმენდის სამუშაოები, რომელიც რელიეფურად ცოტა რთულია. Ეს გახდათ გელათის ქუჩა და გორაზე ასასვლელი გზები. Ну, შესაბამისად, როგორც ხედავთ, მობილიზებული გვყავს ცოცხალი მუშახელი, რამდენიმე ერთეული სპეცტექნიკა გვაქვს, ინერტული მასალაც, ტექნიკური მარილიც და საჭიროების შემთხვევაში უკვე დავიწყებთ სპეცტექნიკით გზების გაწმენდას. ხა როგორც ხედავთ, თეთრი გზა მინდა გითხრათ, რომ დღეს დილით ეს ფლიანად გაიწმინდა, მაგრამ თოვე არ წყდება, ინტენსიურად მიდის და შესაბამისად უკვე რამდენიმე ლოკაციას რამდენჯერმე უბრუნდებით ხოლმე. Ну, მუშაობთ, როგორც ხედავთ, შევეცდებით, რომ მაქსიმალურად ასე რომ ვთქვათ, არ შეიქმნას გზებზე გადაადგილების, როგორც საფეხმავლო, ესე სატრანსპორტო საშუალებებით გადაადგილების პრობლემა არ იყოს.